Dresrebulshi Sakhalkho damtsveli imqopeboda Uchananuashvili saknakhshi Rijiaji jgupis khelmzvanelobas shekhvda da shakhtis managements gaetsno shekhvadris mizans arsebuli problemebis adgilze gatsnoba tsarmoadgenda romelta shoris meshakhteta usaprtkhoeba da sapensio asakis khvaris datseva gamoikveta Sakhalkho damtsveli dgresve shekhvda mindeli sakhelobis shakhtshi dasakmebulebs da arsebuli problemebi piradat meshakhteebis gamoismina man aseve daatvaliera shakhtis Administratsiuli shenoba da adgilobrivi infrastruktura, zogadat gaetsno shakhtis mushaobisa da nakhshiris mopovebis printsipebs. Არის ძალიან ბევრი რამ გაკეთებული, მაგრამ არის საკითხები, რომლებიც არის საყურადღებო, ეს ეხება იგივე ჩვენს რეკომენდაციას, რომელიც შრომის უსაფრთხოებას ეხება, რომ სახელმწიფომ თავისი პოზიტიური ვალდებულება ამ ხრივ უნდა შეასრულოს და უნდა არსებობდეს გარკვეული ორგანო, რომელიც რეგულარულად მოახდეს უსაფრთხოების მხრივ მდგომარეობის შესწავლას. Ასევე მნიშვნელოვანია, რომ კვლავ რაღაც თემები წამოიწია, მათ შორის არის იგივე საპენსიო ასაკის საკითხი, რომელიც არის მნიშვნელოვანი, როდესაც საუბარი არის სწორედ ასეთ ძიმე სამუშაოებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არ უნდა არსებობდეს ერთიანი სტანდარტი და უნდა იყოს რაღაც განსხვავებული მიდგომა, თუნდაც ასაკთან დაკავშირებით და პენსიის რაოდენობას დაკავშირებით. Ალბათ ეს საკითხები და ეს თემებია, რომელზეც ჩვენ გვექნება ასევე საუბარი და მეცდებით, რომ რაღაც საკითხების გადაწყვეტაში ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა. ვისაუბრეთ სხვა საკითხებზეც, სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერაზე, სახელმწიფოს მხრიდან კონტროლზე, საკმაოდ დეტალურად განვიხილეთ ეს საკითხები, შემდეგ მოხდა ადგილობრივი ინფრასტრუქტურის დათვალიერება, სადაც ის გაიცნო უშუალოდ ამ საწარმოო პროცესებს. ძირითადი პრობლემები, რაც გააჩნია შახტებს, დიალოგის რეჟიმში მიმდინარეობს ჩვენსა და ადმინისტრაციას შორის და მიმართალია ყველაფერი, პრობლემა გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ ეტაპობრივად წყდება ეს პრობლემები და გვარდება. Რაც შეეხება კიდევ ერთ თემას შევეხები, ჩვენ სახალხო დამცველთან ვისაუბრეთ საპენსიო ასაკის დაწევასთან დაკავშირებით და გვინდა შუამავალი იყოს ჩვენსა და სახელმწიფოს შორის. ბატონი უჩა, რომ აი ჩვენ განსაკუთრებით საშიშ და მომნაპირობებს ეწევს მუშაობა და თუ შეიძლება როგორმე მოხერხდეს, რომ დაიწიოს საპენსიო ასაკი.